საღამომშვი დობისა, ეს არის გადაცემა ჩემი ექიმი, რომელსაც ყოველ ხუთშაბათს BMC-ს გუნდთან ერთად წარმოგიდგენთ. მე თამარ კიკნაძე ვარ და ჩემთან ერთად გადაცემას ჩემი თანაწამყვანი სოსო ჯახია უძღვება. საღამომშვი დობისა, სოსო. მოგესალმები თამარ, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს. დღეს მორიგი აქტუალური თემა გვაქვს, მენჯბარძაყის სახსრის დისპლაზიები და მაღალი ამოვარდნილებები. დღეს ამ თემაზე სასაუბროთ მოვიწვიეთ ბათუმის სამედიცინო ცენტრის ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის მიმართულების ხელმძღვანელი, ბატონი რაულ პაქსაძე. მოგესალმებით თამარ, მოგესალმებით ბატონო სოსო. მადლობა რომ კიდევ ხედავთ ამ სტუდიაში. ჩვენ არაერთი ესეთი საინტერესო თემა გქონია და იმედია რომ ესეც საკმაოდ აქტუალური და საინტერესო გამოვა და ვიდრე თქვენთან ერთად კითხვა პასუხის რეჟიმზე გადავალთ, ჯერ სიუჟეტი ვნახოთ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. პაციენტი გაბისონია ალინა 33 წლის. დიაგნოზი: მენჯბარძაყის სახსრის მაღალი ამოვარდნილობა. ჩაუტარდა მენჯბარძაყის სახსრის რენტგენოლოგიური კვლევა. ოპერაციის წინ დაიგეგმა კომპიუტერული ტომოგრაფია. რამდენიმე კონსულტაციისა და მაღალტექნოლოგიური კვლევების შემდეგ დაიგეგმა ოპერაცია. ცენტრი რომელსაც დღეს ამზადებ საოპერაციო არის 33 წლის ქალბატონი. აქვს სტანდარტული მაღალი ამოვარდნილობა მარჯვენა მენჯბარძაყში, სადღაც 5-7 სანტიმეტრით არის კიდური დამოკლებული. პრაქტიკულად გადაადგილება არის მნიშვნელოვნად შეზღუდული. დაიგეგმა ოპერაცია. ჩვენ ვართ მზად მეორე ვარიანტის შესასრულებლად, ასე ვთქვათ. შესაძლოა ინტრაოპერაციულად დაუჭირდეს ბარძაყის ძლის დამამოკლებელი ოსტეოტომია, ან პროქსიმალურ ნაწილში, ან დისტალურ ნაწილში. ჩვენი გუნდის ურთიერთობა მოიცავს დაახლოებით წელიწად ნახევარს. მრავალჯერ შევხვდით ჩვენ, მრავალი გამოკვლევა ჩავატარეთ, რენტგენოლოგიური, კომპიუტერული კვლევა, ეხოსკოპიური კვლევა, დოპლეროგრაფიული კვლევა. შესაძლოა მოსალოდნელი რისკები გვაქვს მინიმუმამდე დაყვანილი. ანატომიური ადგილას უნდა დაბრუნდეს, ასე ვთქვათ, ამოვარდნილი კიდური. სახსარი უნდა შეიქმნას ხელოვნურად. ამისათვის ვემზადებით ახლა ჩვენ. და წავალთ საოპერაციოში. მინდა ვთქვა, რომ ეს ოპერაცია არის ჩვენს სფეროში ითვლება მე-5 დონის ოპერაციად. ეს ყველაფერი განთავისებული გვაქვს ჩვენს და პაციენტსაც და მზადავართ, რომ ეს მაღალი რისკის ოპერაცია შევასრულოთ. ოპერაცია ჩაიარა წარმატებით, მიუხედავად იმისა, რომ რთული შემთხვევა იყო, მაინც წარმატებით დასრულდა. ახლა დანარჩენი დამოკიდებულია დროზე და დამოკიდებულია რეაბილიტაციის კურსის გავლაზე. რამდენიმე თვეში იქნება შედეგი. რამოდენიმე ექიმთან ვიყავი, სადაც სირთულეებიც ახლდა და მეუბნებოდნენ, რომ უკეთესობა იყო ოპერაცია არ გამეკეთებინა და ყოფილიყავი ამ სტატუსით. ერთ მშვენიერ დღესაც მოხდა ისე, რომ გავიგე რაული პაქსაძის შესახებ. მართლაც დიდი იმედი არც მქონდა, გადაწყვეტილი მქონდა იმედი, როცა შევხვდი ამ ადამიანს. ჩემი სიტუაცია რო აუხსენი ყველაფერი თუ როგორ იყო, ამის შემდეგ რაული ექიმმა მირჩია, რომ უნდა გამეკეთებინა ოპერაცია, რომელიც თვითონ მოკიდებდა მან ხელს და ისე გააკეთებდა, როგორც
შეეძლო, მაგრამ დიდი იმედი მაინც არ მქონდა. ბევრი სირთულეების და ბევრი შეხვედრების მერე გადაწყდა თითქმის ორწლიანი ურთიერთობის შემდეგ, რომ მე გამეკეთებინა რაულ ექიმთან ოპერაცია, რომელსაც არც ველოდით ასე შედეგი თუ იქნებოდა, მაგრამ ბევრად კაი შედეგი მაქვს. ასეთი სახის ოპერაციის შესრულება არა მონოპრობლემური ნიკაში კრისკი არ შეიძლება და კანონიც არ ითვალისწინებს. რა თქმა უნდა, მონოპრობლემური კლინიკა არის საჭირო, სადაც არის მაღალტექნოლოგიური კვლევები, კომპიუტერული კვლევა, MRI კვლევა, ინტრაოპერაციულად ასე ვთქვათ ეომი, რომელიც მშვენიერთაც შემთხვევაში ინტრაოპერაციულად კვლევებს ვაკეთებთ და ამოწმებთ ჩვენივე სხვადასხვა ეტაპობრივ ოპერაციის ეტაპებზე შესრულებულ სამუშაოსაც მოგვაწევთ ახალის სრულებთ და ამიტომ აუცილებლად საჭირო როგორც მულტიპროფილური კლინიკა, ასევე გუნდის შერჩევა მნიშვნელოვანი აქვს. ნებისმიერ დრო შესაძლოა ანგიოლოგიური გუნდი ჩართულიყო საქმეში, რომლებიც უკვე ინფორმირებული იყო და პარალელურად შეასრულა ველოდებოდა, რომ შესაძლოა გამოგვეძახებინა ასევე ნეიროქირურგი და ასე შემდეგ. მოკლედ შესაძლებელი იყო აბდომინალური ქირურგიაც დაუჭირებოდა. ნაკლებ გაგართულებებში ერთი, იმიტომ რომ ოდესაც მაღალი ამოვარდნილობა 5-6 სანტიმეტრი და მეტი ამოვარდნილობა და ჩვენ ანატომიურ ადგილას ვარძაყის თავს ასე ვთქვათ ვაბრუნებთ, ხო, წარმოგიდგენთ, უნდა გაიჭიმოს ეს თავისი ორგანოები, ხო, სოვილების სხვადასხვა ბოდის, ვთქვათ გადის სისამონი, ვარძაყის არტერია, ვენა, ვარძაყის ნერვი, საიტომინერვი და აი ეს ყველაფერი ბოჭკოვანი აგებულებისაა, მეცნიერად და ეს რეზინას ადრია გაწყდეს. და 13 წლის დაჩენილი ბავშვის ოცნება როგორც იქნა ამეხტინა რაული ექიმი. ხო, მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო და ძალიან წარმატებულად გაკეთებული ოპერაცია. გილოცავთ და ულოცავ ჩვენი სიუჟეტის გმირს, ესე წარმატებული ოპერაციას მნიშვნელოვანი პრობლემა დაამარცხა და მე მგონი ძალიან კარგი სიუჟეტი იყო. უფრო კონკრეტულად რომ ვისაუბროთ ამ შემთხვევაზე, ძალიან იშვიათად კეთდება აღნიშნული ოპერაციები აჭარაში და ერთ-ერთი ინოვატორი ბრძანდებით, რომელმაც დაიწყო აღნიშნული სერიოზული პრობლემის ქირურგიული მკურნალობა და გვარება. აი კონკრეტულ შემთხვევაზე რო გითხრათ უფრო დეტალურად, რა იყო გამომწვევი მიზეზი, როდის დაუდგინდა, რა სადიაგნოსტიკო საშუალებები გამოვიყენეთ, როგორ დაიგეგმა ოპერაციული მკურნალობა და ახლა პაციენტის მდგომარეობა როგორია? დიახ, პაციენტი პრაქტიკულად ავად არის ბავშვობიდან, ეს დაავადება არის თანდაყოლილი ანომალია. არის მეჯბარძაყის სახის ასე ვთქვათ განუვითარებლობა, უფრო მოსახლეობისთვის ახსნადია ინტრო ვისაუბროთ. ზრდაში ჩამორჩენა სახსრის და ვთქვათ დისლოკაცია ბარძაყის თავის მაღალი დგომა. განვითარებლობა იყო იქ სახსრის, ამიტომ ამ მდგომარეობით პაციენტი აქამდე ასე ვთქვათ 39 წლის ასაკამდე ცხოვრობდა. ამიტომ მას შემდეგ აუმეთემოთ, აი ძირითადი დისკომფორტი რა არის? ერთი ფეხი არის დამოკლებული, ხო? ძირითადი გამოვლინება მაღალი ამოვარდნილობის კიდურის დამოკლება დაახლოებით 6-7 სანტიმეტრი და ხშირ შემთხვევაში მეტიც, მოძრაობის და გადაადგილების გაძნელება და შემდგომ ასაკთან ერთად ტკივილების მატება სახსრის მიდამოში. ამიტომ დისკომფორტია ბუნებრივია და ასევე ქალბატონებისთვის ეს არის ასევე ვთქვათ ვიზუალური მხარეც, რომელიც გასათვალისწინებელია აუცილებლად. რა გართულებები შეიძლება ქონდეს და ამ ქალებზე თუ საუბრობთ, მაშინ იგივე გესტაციის პერიოდში თუ აქვს რამე განსაკუთრებული რისკი და სხვა გართულებები, რა უკუ შედეგები შეიძლება მოიტანოს, თუ კი არ გაიკეთებს აი იმ ოპერაციას, რასაც ახლა ჩვენ სიუჟეტში ვნახეთ? ბევრი გართულება შეიძლება გამოიწვიოს. პირველ რიგში შესაძლებელია ბოლოს და ბოლოს ვთქვათ შეიცვალოს ხერხემლის, ასე ვთქვათ, გრადობა, ბიომექანიკა შეიცვალოს და ხერხემლის ბევრი პათოლოგია გამოიწვიოს. როგორიც არის ასე ვთქვათ მალთაშუა დისკის თიაქარი, გართულებები, ნევრალგიური გართულებები. ამიტომ სასურველია ადამიანი მოძრაობდეს
ვთქვათ, კიდურების ნორმალური ერთნაირი, ასე ვთქვათ, სიგრძით. საინტერესოა, მცოცო, არ ვიცი, შენც ალბათ მაყურებელს დაინტერესებს. აქვს თუ არა მნიშვნელობა, რა სახში გაკეთდება პირველი ოპერაცია იმისთვის, რომ იგივე რეციდივისგან იყოს დაზღვეული, ან უბრალოდ წარმატებული იყოს მეტად ჩატარებული ოპერაცია. როდის ხდება ამ პათოლოგიის იდენტიფიცირება და რა საშუალებებით? Ამ პათოლოგიის იდენტიფიცირება ეხლა ხდება 3 თვის ასაკიდან, 3-6 თვის ასაკიდან შესაძლებელია პირველი ადი დიაგნოზის დასმა და ჩვეულებრივი, ხანდახან ჩვეულებრივი ბანალური რენტგენოგრამის გადაღებით შესაძლებელია ამ დიაგნოზის პირველ ეტაპზე წამოწევა. არსებობს ბევრი მეთოდები, კონსერვატიულ მკურნალობას დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვთა ასაკში და თუ კონსერვატიულმა მკურნალობამ ბავშვთა ასაკში შედეგი შენ არა მარტო მასაჟებს, იქ არის ვთქვათ თასმებით მკურნალობა, იქ არის თაბაშირით მკურნალობა, დახურული ჩაყენება, ასე ვთქვათ, სახსრის და სასურველ პოზაში დაფიქსირება და თუ არ გამოიღოს შედეგი, ბავშვთა ასაკში შესაძლებელია მაკორეგირებელი ოსტეოტომიების, ანუ მაკორეგირებელი ოპერაციების გაკეთებას, რომლებიც ანატომიურად თავის ახსართან ადაპტირებს ძვალს და სახსარს, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, დასრულ ასაკში, მოზილთა ასაკში მაინც ვითარდება, ვთქვათ, რომელსაც ჰქვია კოქსართროზი და ართროზი. ართროზული ცვლილებები მაინც ვითარდება და მოზილთა ასაკში მაინც გვიწევს შარევები. თუმცა უფრო იოლია ჩარევის გაკეთება, როდესაც თავის ახსარშია ბარზაყის თავი, ვინე ვთქვათ მაღალი ამოარგმნობის დროს. ძალიან მნიშვნელოვანია დროული იდენტიფიცირება იმისთვის, რომ მივიღოთ სასურველი შედეგი. რა თქმა უნდა. ანუ ახალშობილის გამოკვლევა, მით უმეტეს თუ არის ეს ენდემური სამხარეო პრობლემა, თავიდანვე საჭიროა რომ სკრინინგი ჩატარდეს. რამდენად არის საქართველო და ზოგადად აჭარა აჭარისთვის სამხარეო ენდემური პრობლემა დისპლაზიური სახსარი? ჩვენს რეგიონში არის პროგრამები, სპეციალური პროგრამები და ამ ასაკობრივ ჯგუფებს ექცევა ყურადღება, სკრინინგ პროგრამები არსებობს და ასე რომ ამითი დაცულია, თქვა, ამ კუთხით პაციენტები და მათი მომავალი. ხო, რამდენად ხშირია რეციდივები? თქვენ, როდესაც ამ თემაზე მუშაობდით, თქვენ ახსენეთ, რომ ბოლო პერიოდში ზოგადად ეს დისპლაზიები სტატისტიკურად არის შემცირებული, იმიტომ რომ ნაადრევ ასაკში იწყება, წეღანაც აღნიშნეთ, ამ დიაგნოსტიკა გამოვლენა, თუმცა მაინც არის შემთხვევები. რა შეგიძლია თქვათ ამ კუთხით, რატომ ვითარდება ძირითადად ეს და მისი პრევენცია თუ არის შესაძლებელი? ეს განუვითარებლობა, ბარზაყის, ხო? პირველ რიგში პრევენცია გამოიწვია იმან, რომ ასე ვთქვათ, ჩვენი მომავალი თაობა განთავისუფლდა ტრადიციული აკვნისგან, ასე ვთქვათ, და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრევენცია, როდესაც ასე ვთქვათ, შეკრული არ არის ბავშვი. მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, არის აქ გენეტიკური ხასიათის მდგომარეობა, არის ასე ვთქვათ რეგიონალური, ასე ვთქვათ ენდემური მიმართულებაც, ამიტომ მიუხედავად ამ ყველანაირი პროფილაქტიკისა, მაინც ვითარდება ორგანიზმს აქვს ამის თვისება, თუ არის მიდრეკილი ეს სახსრები გადაგვარებისკენ, ასე ვთქვათ დისპლაზიისკენ, არა მარტო მენჯბარძაყის, სხვა სახსრებიც, ხო, შესაძლებელია რომ მაინც განვითარდეს. თუმცა ჩვენ ბოლო პერიოდის ვთქვათ, ასე ვთქვათ, განვითარება მაღალტექნოლოგიურმა კვლევებმა, რომელიც ჩვენს კლინიკაში არის შესაძლებელი, ასე ვთქვათ, როგორც კომპიუტერული ტომოგრაფია, მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, რომელსაც ვთქვათ ბანალურ ჩვეულებრივ რენტგენოგრამაზე ან ვთქვათ ულტრავგერით კვლევაზე ვერ გამოვიკვლევთ, ამის საშუალება როგორც ბევრ კლინიკაში, ვთქვათ ჩვენი ქვეყნის, ასევე ჩვენი რეგიონის, ჩვენს კლინიკაში, სადაც ვმუშაობთ, მოვაწეობთ BMC-ში, ბათუმის სამედიცინო ცენტრში, ამის სრულის ასე ვთქვათ აღჭურვა არის და შესაძლებლობა. საინტერესო, ასაკში თუ ვლინდება ხოლმე ამ ბატონობა, აი მაგალითად 30-35 წელს ასაკში გაიკეთა ადამიანმა ეს ოპერაცია, შეძლო სრულფასოვნად სიარული, ახლოს თუ არა რისკები უკვე ხანდაზმულ ასაკში და აი ამ დროს რამდენად არის შესაძლებელი იგივე ქირურგიული ჩარევა, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ? მიუხედავად ამ ასაკში გაკეთებული ოპერაციისა, რა თქმა უნდა, სამუდამო ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის და არც ვთქვათ ეს ჩვენი შესრულებული ოპერაცია ართროპროთეზირება არ არის ვთქვათ ისეთი რომ სამუდამო ვთქვათ საპროთეზე მასალამ გაძლოს, თუმცა დროთა განმავლობაში ვთქვათ შესაძლებელია რომელიმე კომპონენტის გამოცვლა და ამის
ამის საშუალებაც გვაქვს და გაგვაჩინა და ასევე გამოცდილებაც პრაქტიკული და თეორიულიც. კი, მაგრამ მეთოდებზე უნდა ვისაუბროთ. რაც თავარია, ბათუმის სამედიცინო ცენტრი სულად აღჭურვილია მატერიალურ-ტექნიკური ბაზით, სადიაგნოსტიკო საშუალებებით, რომელიც უზრუნველყოფს ნებისმიერი სახის პათოლოგიის დროულ იდენტიფიცირებას, დიაგნოსტირებას, ეს იქნება დაუშვათ დისპლაზიები, ეს იქნება მაღალი ამოვარდნილობები, კოქსართროზები, ნებისმიერი სახის ართროზი თუ ასე შემდეგ. რაც თავარია, დიაგნოსტირებასთან ერთად ბათუმის სამედიცინო ცენტრში ფუნქციონირებს ბატონი რაულის ხელმძღვანელობით კვალიფიციური ორთოპედ-ტრავმატოლოგთა გუნდი, რომელიც არამარტო გეგმიურ რეჟიმში უწევენ პაციენტებს კონსულტაციას და მკურნალობას, არამედ გადაუდებელ შემთხვევებში ნებისმიერი სირთულის ტრავმატოლოგიური ოპერაციების შესრულება ხდება საუკეთესო საპროთეზო მასალების მეშვეობით, შესაბამისად ნებისმიერი სახის პათოლოგიის შემთხვევაში, მით უმეტეს, ოდესაც ეს ეხება როგორც ესთეტიკურ, ისე სოციალურ პრობლემას, ოდესაც დამოკლებულია სახსარი, აუცილებლად უნდა მომართოთ ბათუმის სამედიცინო ცენტრის ტრავმატოლოგიის ორთოპედიის მიმართულებას და მოხდეს დროული იდენტიფიცირება. ჩვენ როცა განვიხილეთ ეს кейსი, არაერთხელ გვისაუბრია, პაციენტი დაუბრუნდა ჩვეული სიცოცხლის ცხოვრების რისკს. და ეს მნიშვნელოვანია პირველში როგორც ფსიქოლოგიურად, ისე სომატურად, ისე რაღაცა გარემოსთვის და ასე შემდეგ. რამდენი ოპერაცია არის ბათუმის სამედიცინო ცენტრში მსგავსი ჩატარებული, როგორი შედეგები გვაქვს და რას ვაპირებთ ამ მიმართულებით? აი, როგორც გეტყვით ახლა, როგორც ჩვენი კლინიკა არის, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით პიონერი სულ რაღაც 3 წელიწადს იცვლის ჩვენი კლინიკა, ხო? ასევე ჩვენი დარგიც ამ კლინიკაში ნენელა ვითარდებით და ყოველთვის გეგმავთ ხოლმე განვითარების ეტაპებს. ამიტომ ბევრი ამ პერიოდში ჩვენ ბათუმის სამედიცინო ცენტრში მოვაწეობის პერიოდში ძალიან ბევრი ინოვაცია, ძალიან ბევრი სიახლე შევმატეთ, როგორც კლინიკას, ასევე როგორც პირველში ჩვენს თავს, ბუნებრივია, ჩვენს დარგს, ასევე როგორც კლინიკას და ასევე როგორც ჩვენს რეგიონის მესახლეობას, რომელსაც აღარ უწევთ ხშირ შემთხვევაში, როგორც ვთქვათ, დედაქალაქისში წასვლა ასეთი ჩარევის გასაკეთებლად, ასევე მეცაც გეტყვით საზღვარგარეთაც, რომ არ უწევს ჩვენს მოსახლეობას მოძიება კლინიკის, ექიმის, ფინანსების, დამატებითი ფინანსების და ასე შემდეგ. ჩვენ დაახლოებით 3 ოპერაცია გავაკეთეთ ასეთი და სამივე მადლობა ღმერთსო დამთავრდა წარმატებით. ეხლა გვყავს რიგში კიდე 2 პაციენტი, რომლებიც თასაკიც უკვე შემცირდა, ასე ვთქვათ, უფრო ვთქვათ 25 წლამდე ასაკებმაც, ასაკებშიც უკვე მომართა პაციენტებმა. ეს უკეთესია ბატონო, რა უნდა ადრე ასაკში, უფრო ადრეულ ასაკში. ეცეთ, როგორც გითხარით, ართროპროტეზირება ნებისმიერი სახსრის ხელოვნური ჩანაცვლება არ არის სამუდამო და ცოტა მოგვიანებით რა თქმა უნდა ჯობია, მაგრამ თუ ადამიანს თან ორმხრივი აქვს მოძრაობის შეზღუდვა აქვს, ძალიან ბევრი პრობლემები ახლავს. უმჯობესია ადრე გაიგეთ. როგორია მომზადების პერიოდი? თქვენ ახსენეთ, რომ 2 პაციენტი არის ახლა, რომელიც ემზადება აი ამ რთული, საკმაოდ რთული ოპერაციისთვის, რა მომზადების ეტაპების გავლა არის საჭირო? დიახ, ჩვენ ასეთი პაციენტებთან ოპერაციებს გეგმავთ თვეობით, რამოდენიმე თვე გვაქვს ურთიერთობები პაციენტებთან, თავის ახლობლებთან, მშობლებთან, ოჯახის წევრებთან და ხშირად განვიხილავთ ხოლმე ერთად, ღიად ერთად განვიხილავთ შესაძლო მოსალოდნელ როგორც გართულებას, ასევე შესაძლო მოსალოდნელ დადებით შედეგს. ნებისმიერ ქირურგიას ახლავს, ასე ვთქვათ, გართულებები, ამიტომ ექიმი ყოველთვის უნდა ფიქრობდეთ, რო შესაძლოა და ნეიროქირურგების თანდასწრებით ეწება საკმაოდ კომპლექსური გუნდი. როდესაც, დიახ, როდესაც საჭიროა ჩვენ ასეთი ჩარევისთვის მზადავართ გუნდურად, ბუნებრივი, აი ანგიოქირურგები საჭიროა და აუცილებლად ვემზადებით ერთად ანგიოქირურგი, ნეიროქირურგი. არ არის გამორიცხული, რომ ჩვენ შემთხვევაში აბდომინალური ქირურგიც დაგვჭირდეს და ამის შესაძლებლობა ჩვენს კლინიკაში არის სრულებით, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენება, ჩვენი კლინიკა არის მულტიპროფილური და ყველა ამ ასე ვთქვათ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან დარგს ქირურგიაში მოიცავს და სრულად ვართ ამ კუთხით, ასე ვთქვათ, განებივრებული. ყველა მიმართულება გადაფარულია და ეს პირველ რიგში პაციენტის უსაფრთხოებისთვის არის მნიშვნელოვანი. ნებისმიერი ტიპის გართულების შემთხვევაში გუნდი ერთვება როგორც სიზარღვებზე, ასევე სხვადასხვა ორგანოებზე, შესაბამისად მინიმალურამდე არის დაყვანილი გართულების შემთხვევაში პაციენტის სიცოცხლეს შეექმნა საფრთხე. ჩვენ როცა საუბრობთ, მას ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ოპერაციამდე პერიოდი, ოპერაციის შესრულებული ტექნიკურად გამართული ოპერაცია,
ასევე პოსტოპერაციული პერიოდი, რომ სწორად შესრულდეს ექიმის რეკომენდაციები და სწორი რეაბილიტაცია გაიაროს პაციენტმა. აი პოსტოპერაციულ პერიოდში როგორ ხდება პაციენტის ზედამხედველობა, მეთვალყურეობა და რა ტიპის ჩარევას ახდენს მისი მკურნალი ექიმი? რა თქმა უნდა, ერთი ეტაპი არის სწორად და ხარისხიან შესრულებული, დაგეგმილი და შესრულებული ოპერაცია და მეორე ეტაპი არის ბუნებრივია რეაბილიტაციის პერიოდი. რეაბილიტაციის პერიოდში ჩვენ 100%-ით, ასე ვთქვათ, მკურნალი, როგორც მკურნალი, ასე ოპერატორი, ექიმები ჩართული ვართ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენს რეგიონში არ გამოჩნდა, ასე ვთქვათ, სამედიცინო ბაზარზე სტაციონარული რეაბილიტაციის ცენტრები. არსებობს რეაბილიტაციის დღის სტაციონარები ასეთი, მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი ნაოპერაციო პაციენტი ასე ვთქვათ, ცხოვრობს მაღალ სართულზე და მან ყოველდღე იმისათვის, რომ გაიაროს რეაბილიტაცია, ამისათვის შესაძლოა რამოდენიმე სართულის ჩამოსვლა მოუწიოს, ტრანსპორტირება და აი ეს პერიოდი მისთვის შესაძლოა. რომელიც საფრთხეს უქმნის მშენებლებს. უფრო დარჩეს, ასე ვთქვათ, საფრთხეშემცველი. ამიტომ ძირითადად რეაბილიტაციის პროცესებში ჩართული ვართ და თუ პაციენტს დამოუკიდებლად შეუძლია გადაადგილება, ბუნებრივია ჩვენ უგზავნით აი ესე ვთქვათ რეაბილიტაციის ცენტრებს, მაგრამ მაინც ვაკონტროლებთ და ჩართულები ვართ ამ საკითხში, ასე ვთქვათ. ძალიან მნიშვნელოვანია, როცა საუბრობთ სახსრის პათოლოგიაზე, ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ასაკობრივი დეგენერაციული ცვლილება არის ართროზები, კოქსართროზი, მენჯბარძაყის, გონართროზი, მუხლის ართროზი, რომლის შორსტასული ფორმები აუცილებლად საჭიროებს სახსრის ჩანაცვლებას, ენდოპროთეზირებას. ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემაზეც ვისაუბროთ, რა სერვის აწვის ბათუმის სამედიცინო ცენტრი, რა შესაძლებლობები აქვს, როგორ ხდება ამ პრობლემების იდენტიფიცირება, როგორ მკურნალობთ და გვაქვს თუ არა ევროპაში და საზოგადოებრივად აღიარებული ბრენდების პროთეზები, რომელსაც თავაზობთ პაციენტებს. ამ კუთხით აუცილებლად, რა თქმა უნდა, მადლობთ შეკითხვისთვის. ღიად საუბარი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოსახლეობისთვის. პირველ რიგში მათ უნდა იცოდნენ, რომ ჩვენს კლინიკაში არის ისეთი შესაძლებლობა და ჩვენ ვთავაზობთ მაღალ ტექნოლოგიურ და მაღალი ხარისხის საპროთეზე მასალას. ბუნებრივია, ჩვენს ქვეყანაში ოპერირებს ისეთი ბრენდები, როგორიც არის ზიმერი, ჯონსონი, თქვათ დუალტი მობილი, სერფი, ასეთი წარმოებლები, ცნობილი ბრენდები ჩვენს ქვეყანაში არიან, გვაქვს ამის ფუფუნება, ამის შესაძლებლობა და ჩვენ თავაზობთ პაციენტებს და ვეუბნებით, რომ როდესაც მის ორგანიზმზეა საუბარი, როდესაც თავის ორგანიზმში უნდა დარჩეს რაღაც მასალა, მთელი ცხოვრება მასთან ერთად, ასე ვთქვათ, უნდა გააგრძელოს ცხოვრება ამ, ასე ვთქვათ, ხელოვნურმა წარმომავლობა. ამას აქვს გარკვეული გარანტიები, რა პერიოდულობით შეიძლება იყოს ვარგისი და რა ვადის შემდეგ შეიძლება მას დასჭირდეს გამოცვლა? იცით, ესეთი ბრენდები, როგორიც მე ჩამოგითვალეთ, მათ აქვთ, ეს არის კვლევებზე დამოკიდებული ორგანიზაციები და მათ აქვთ ბუნებრივია რაღაცეები გათვლილი, თუმცა აი ესეთი გადაჭრით მითითება ასეთი ჯერჯერობით არ არსებობს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენს მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია, რომ სახსრის პათოლოგია თავშივე არ მოიცავს ოპერაციულ მკურნალობას. გააჩნია რა დონეზე, როდის არის იდენტიფიცირებული პრობლემა, რამდენად შექცევადია იდენტიფიცირებასთან ერთად პრობლემის იწყება რიგ შემთხვევაში დაგეგმვა მკურნალობის. ეს შეიძლება იყოს კონსერვატიული, ეს შეიძლება იყოს ფიზიოთერაპიები, სპორტული აქტივობა, სწორი კვება, სწორი და ჯანსაღი ცხოვრების წესი და შემდგომ ხდება ამის განხილვა. აი თანაფარდობით რომ შევაფასოთ, რაული ექიმო, რამდენად დაგვიანებული შემთხვევები არის მომართვიანობა, როგორ არის ხოლმე, როგორ ვიწყებთ მკურნალობას, რა მეთოდები არსებობს და რა შესაძლებლობები აქვს ბათუმის სამედიცინო ცენტრს? მოზრდილ ასაკში დავყოთ ორ, ვთქვათ, ეს ჩვენი დღევანდელი თემა არის, როგორც ვთქვით უკვე და ვილაპარაკეთ ბავშვთა ასაკში, მაგრამ ასევე მოზრდილთა ასაკში სხვადასხვა სახის ზვარსახსართა გართულებები არსებობს. ეს ჩვენ დაუნებურად გვინდა თუ არ გვინდა, მაინც შესაძლებელია კონკრეტულ პაციენტში და დადგეს ასე თუ ის პათოლოგია. რა თქმა უნდა, ეს ახლავს რისკ ფაქტორები არის ჭარბი წონა, თამბაქოს და ალკოჰოლის ჭარბი მოხმარება, ვთქვათ, არასწორი ცხოვრების წესი,
ასევე სქესაც მნიშვნელობა აქვს, მენოპაუზის შემდგომ პერიოდს მნიშვნელობა აქვს, ამიტომ ბევრი ფაქტორი არსებობს. როდესაც პირველად დადგება სახსრის ძვალსახსართად კივილი, როდესაც იგრძნობს პაციენტი, სასურველია, რა თქმა უნდა სასურველია პირველ რიგში მიმართოს ოჯახის ექიმს, რის შემდგომაც თუ ოჯახის ექიმი, ასე ვთქვათ, თავის კომპეტენციაში ვერ მოერევა ამ დაავადებას, მას შემდგომ ჩვენთან ამისამართებს მულტიპროფილურ ექიმებთან და ჩვენ უკვე ყველა ის ფუფუნება გვაქვს ჩვენს კლინიკაში, როგორც თავიდან აღნიშნეთ, რომ სწორი დიაგნოზი დავსვათ და როგორც იტყვიან, სწორი დიაგნოზის დასმა, ეს უკვე საქმისა, ასე ვთქვათ, საქმის ნახევარს ნიშნავს და კეთი, მე მგონი მივედით იქამდე, რომ მოუსმინოთ, რას გვირჩევენ ბიემსის ექიმები სოსო ცხოვრების კონკრეტულ ეტაპზე, სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზების გათვალისწინებით. ადამიანების ნაწილში ცხოვრების ხარისხის გაუარესება იწყება, ერთ-ერთი ტენდენცია ასეთია: მზარდი ართროზების, იგივე მარილების დაგროვება, განსაკუთრებით ჭარბობს მსხვილის ახსრების, იგივე მენჯბარძაყის და მუხლის ართროზების. საინტერესოა, რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ადამიანმა, რაც შეიძლება, დიდხანს აირიდოს თავიდან: ქირურგია, კერძოდ ენდოპროტეზირების ოპერაციები, რადგან მეოთხე ხარისხის ართროზების დროს ეს ოპერაცია გარდაუვალია. რა თქმა უნდა, პირველი ეს არის ჩივილებისას დაუყოვნებლივი ვიზიტი ტრავმატოლოგ-ორთოპედთან, თუმცა კიდევ რა მნიშვნელოვანი ზომებია მისაღები და რა შესაძლებლობები აქვს მედიცინას, ეს ჩვენი სპეციალური რუბრიკიდან გავიგოთ. ართროზი არის, ესე იგი, სახსარში ხრტილის დაზიანება. სამწუხაროდ დაზიანებული ხრტილი აღდგენას არ ექვემდებარება, ეგეთი პრეპარატი ჯერ არ მოგონილა. ერთადერთი, რაც შეიძლება გავაკეთოთ, ეს არის, რომ შემდეგი ომი დაზიანებისაგან რაღაცნაირად დამიცვათ ჩვენი სახსრები. ამისათვის საჭიროა პირველ რიგში ეს დატვირთვების მოხსნა. რა თქმა უნდა, წყლის პროცედურები და ზღვა არის საუკეთესო, და ადამიანი თუ მას აქვს ჭარბი წონა, უნდა დაიკლოს, რეგულარულად განტვირთოს ის სახსრები, როგორც გასაგებია ფეხის სახსრები, მუხლის და მენჯბარძაყის განტვირთვის ყველაზე მეტ დატვირთვას, იმიტომ რომ მთელი სიმძიმე და ორგანიზმი საწვება ამ სახსრებს. თუ რაც უფრო მეტად დაუზოგავთ, მით უფრო მეტ გვესახურებ. უკვე განვითარდა და ფართოდ დაენერგა ისეთი მკურნალობის ახალი მეთოდი, როგორც არის ტრომბოციტური მასის შეყვანა მუხლის სახსარში და მენჯბარძაყის სახსარში. მუხლის სახსარში ხდება ტრომბოციტური მასის თხიერ სახით შეყვანა, არის ძალიან მარტივი. პაციენტი როცა მომართავს კლინიკაში, ერთი საათის განმავლობაში იღებენ სისხლს და ამუშავებენ მას, და შემდეგ დამუშავებული კონცენტრირებული ტრომბოციტული მასა შეყავთ მუხლის სახსარში. მოკლედ, ძალიან ზედმიწევნი თუ ითვალისწინებს მაყურებელი ჩვენი ექიმების რჩევებს, მგონი რომ კარგი შედეგი გვექნება. ძალიან საინტერესო რჩევები იყო ჩვენი ტრავმატოლოგ ორთოპედის დათო მიქაელაიშვილისგან. აქვე დავამატებ, რომ არა მარტო გეგმიური ოპერაციების განხორციელება ხდება ბათუმის სამედიცინო ცენტრში, ჩვენს კლინიკაში BMC-ში, არამედ ყველა სირთულის ტრავმატოლოგიური ორთოპედიული ოპერაციები, ნებისმიერი სიმწვავის ძლოვანი პათოლოგიების მართვა, მოტეხილობა, ის იქნება დახურული ღია შერეული თუ ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია კვალიფიციურ ტრავმატოლოგ ორთოპედთან ერთად მთლიანი გუნდის ჩართულობა. პირველი შეხება იწყება ემერჯენსიდან, რომელიც 24/7-ზე ფუნქციონირებს. ემერჯენსში ერთვება სხვადასხვა სპეციალისტები. ცალკე განყენებულად ტრავმატოლოგია, ორთოპედია ვერ იქნება მოწოდების სიმაღლეზე, თუ მთელი გუნდი არ მუშაობს. ეს არის ანესთეზიის სამსახური, რეანიმაციის, ანგიოლოგიური თუ ასე შემდეგ. რაული ექიმო, რა მასშტაბის, რა სირთულის, რა მოცულობის მიმართულება არის ჩვენს კლინიკაში ტრავმატოლოგია, ორთოპედია, რა სირთულის ოპერაციები შეგვიძლია შევასრულოთ და რა ტიპის ოპერაციები ხორციელდება ხოლმე? ჩვენ გეგმიურ მიმართულებებზე აქ ბევრი ვისაუბრეთ, ამიტომ ამ შემთხვევაში ახლა გავამახვილებ წავე შემთხვევებზე ყურადღებას. როგორც ჩვენი მოსახლეობისთვის მინდა იყოს ცნობილი, რომ ჩვენ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ამ კუთხით,
რა თქმა უნდა, თანამედროვე გაიდლაინებით და პროტოკოლებით, ასევე პრაქტიკული უნარჩვევებით, რომ მივიღოთ და კვალიფიციური მკურნალობა გაუწიოთ ერთდროულად, თუ არა მარტო ერთ პაციენტს, არამედ რამდენიმე პაციენტს ერთდროულად მივიღოთ ჩვენს ემერჯენსი სერვისში და ასე ვთქვათ, გაუწიოთ კვალიფიციური ნებისმიერ მექანიზმით მიღებული ტრავმა, თანამის სიმაღლიდან ვარდნა ავტოსაგზაო შემთხვევა, ჭრილობები თუ ასე შემთხვევა, მრავლობითი ტრავმები სიმაღლიდან ვარდნა, როგორც ძლოვანი პათოლოგიები, ასევე ბილიქსოვილების პათოლოგიები, ღია ჭრილობები, ყესკუნთოვანი დაზიანებები, ასევე კიდურების ძვლების დაზიანებები, ჩვენ შეგვიძლია ამის კვალიფიციური მართვა, არაერთი ქონია შედეგი, დადებითი შედეგები და პაციენტები. რატომ არის მნიშვნელოვანი, რომ აი მულტიპროფილურ კლინიკაში მოხდეს აი ძვალსახსროვანი პრობლემების მქონე პაციენტები აუცილებლად? იმიტომ რომ ერთი სეგმენტის მოტეხილობა თუ ახლავს კიდე მეორეს, მესამე სეგმენტის მოტეხილობა, მაგალითად კიდური მოტეხილია, მენჯის ძვლები მოტეხილია, პლუს გულმკერდში პრობლემა არის, ხერხემალში პრობლემა არის, მუცელში პრობლემა არის. აქ უკვე ნათქვამია სიტყვა, რომ მულტიპროფილური თუ არ არის კლინიკა, აქ დადგება პაციენტის არაკვალიფიციურ მკურნალობაზე საკითხი და შესაძლოა რომელიმე სეგმენტი გამოეპაროს, ხო? ამიტომ აუცილებელია, რა თქმა უნდა, მულტიპროფილური კლინიკები და ისეთი კლინიკები, პლუს სადაც არის თანამედროვე გამოკვლევების საშუალებები საჭირო. ძალიან მნიშვნელოვანია, თამარ. ხშირ შემთხვევებში ოპერაციული მკურნალობა არ იწყება თავიდანვე, პაციენტი სიმძიმიდან გამომდინარე თავსდება კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში, ხდება მომზადება ოპერაციის, ჩონჩხოვანი დაჭიმა, შემდეგ დაგეგმვა ოპერაციის მის მდგომარეობიდან გამომდინარე. შესაბამისად ეს არ არის რაღაცა დამოუკიდებელი ცალკე რგოლი, რომელიც დაუშვათ მხოლოდ ერთი მიმართულებით ფუნქციონირებდეს კონკრეტულ დაწესებულებაში. ამიტომ ჩვენი რეკომენდაცია ჩვენი მაყურებლებისთვის სალსახა არის, რომ ტრავმის რთული ტრავმატოლოგიური თუ ორთოპედიული ოპერაციების შემთხვევაში აუცილებლად უნდა მიმართოთ ისეთ ტრავმატოლოგიურ სამედიცინო დაწესებულებას, რომელიც უზრუნველყოფს ყველა მიმართულებით პაციენტის მკურნალობას, როგორიც არის ბათუმის სამედიცინო ცენტრი, მისი მაღალტექნოლოგიური ლაბორატორიული ინსტრუმენტული თუ მაღალკვალიფიციური კადრით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დასასრულის კერძო წავიდეთ ბატონ რავლ, ერთგვარი რეკომენდაციები რომ მისცეთ ადამიანებს, ვისაც აქვთ მენჯბარძაყის ან მუხლის სახსრის პრობლემები და ჯერ კიდევ არ მოუმართავთ სპეციალისტს? რამდენად საშიშია თვითნებური მკურნალობა, მუდმივად მიღებული ტკივილგამაყუჩებელი მედიკამენტები და რა პრობლემები შეიძლება ამან გამოიწვიოს? დამატებით, თვითნებური მკურნალობები ბევრჯერ, რა თქმა უნდა, პრობლემური ხდება პაციენტისათვის, იმიტომ რომ ნებისმიერი წამალი, რომელიც შესაძლებელია, რომ რაღაცას ვთქვათ, მივიღებთ, იმიტომ რომ ვთქვათ, მივიღოთ შვება, შესაძლოა ასევე სხვა ორგანოს ნებდეს კიდევაც, აი როგორიცაა კუჭნაწლავის სისტემა და ასე შემდეგ. ამიტომ აუცილებელია, ბუნებრივია, წამალი დანიშნული იქნას ექიმის მიერ და ასევე მინდა ვურჩიო მოსახლეობას, რომ პირველივე შესაძლებლობა გამოიყენოს, მაგალითად, როდესაც არის ტკივილი სახსარში, ძვლების ტკივილი, მოუსვენრობა. აი სიგნალი სად არის? სად გადის წითელი ხაზი? რა შემთხვევაში უნდა მიმართოს ჩვენმა მაყურებელმა დაუყოვნებლივ სამედიცინო დაწესებულებას? აი პირველივე ტკივილს, რომელსაც ოჯახის ექიმთან, ასე ვთქვათ, ოჯახის უბნის სოფლის ამ კვალიფიკაციის ექიმებთან ვერ იგვარებს და აქ უკვე ვთქვათ პროგრესირება, დაავადება პროგრესირებს, ამ შემთხვევაში უკვე მულტიპროფილურ კლინიკებს უნდა მოგმართოს და ასე სურჩევენ ჩვენი კოლეგები და ხშირად, ასე ვთქვათ, გადმოამისამართებენ ხოლმე, რომელსაც უკვე ჩვენ ვაგრძელებთ, იმიტომ რომ ოჯახის ექიმს და ვთქვათ სოფლის ექიმს არ აქვს საშუალება ვთქვათ იქ მაღალტექნოლოგიური კვლევა ჩაატაროს და ასე ვთქვათ გააგრძელოს მკურნალობა. ამიტომ ამიტომ იმედი ვიქონიოთ, რომ მოტივაცია იქნება ესეთერი იმისთვის, რომ ვისაც აქვს პრობლემა და ჯერ არ მოუმართავს, მოკლედ იზრუნონ თავიანთ ჩამოყალიბებას. ჩვენ ზადავთ ბუნებრივია, რომ მივიღოთ პაციენტები და შეძლების დაგვარად კვალიფიციური დახმარება გაუწიოთ. კეთილი, მადლობა. მე მგონი დაასრულოთ უნდა ესე დღევანდელი ეთერი, ამოვწურეთ ფაქტობრივად. ძალიან საინტერესო ეთერი იყო, დიდი მადლობა ბატონო. მადლობ თქვენს მოწვევისთვის. ჯანმრთელობას უსურვებ მოსახლეობას და თქვენასე. BMC-ის ორთოპედია ტრავმატოლოგიის მიმართულების ხელმძღვანელი რაულ პაქსაძე პასუხობდა დღეს გადაცემა ჩემი ექიმის შეკითხვებს. თქვენთვის კი სტუდიაში მე თამარ კიკნაძე და ჩემი თანაწამყვანი სოსო ჯახია ვმუშაობდით უფრო საინტერესო და აქტუალური თემებით. ერთმანეთს მომდევნო ხუთშაბათს უცვლელი დროით საღამოს 10:00-ზე შევხვდებით. ნახვამდის.